ხელის ფათურით კედელ-კედელ ბედზე დაკიდვით, უფსკრულებისკენ ხელის მბიძგებლებს შემოჯარული და ზრთებული მღვრიე ტალღების სულიად შემოსეული ანაჯოკების ძლიერ აშკარით. ამ გამბოლშეველ კბილალესი ლუგმცელ ტალღებს ხახაში ჩავშჩრი მრავალ მურეხს და სადაღინთაც მე შუქურების გაელვებას გუმანით ვხედავ, ვარ ვალმოხდილი ათინათი მერე ცათუსთან. უხიერ სივრცეს ყორანდ გუდეს თესლ ძირში გამხმარს, წყაროს თვალდამშრალს გულდაფლეთილ მიწას და აკვანს რკინის კლანჭები სანატურმორტე ყურებს მიადგამს და მაინც ითარეშებს ნება ტროპიკული მოგონებათა ნოსტალგიური გამონაჟურის განმარტოების თლილი განაჩენით ბრახმად განთქმული ერთფეროვნების აკლდამებით შემოჯარული. მე არ ვყოფილვარ მხარნაქცევი შურისგებელი, ჩემთვის უცხოა შურისგების ბილწვის ძნეობა, თუ შორეული სამშობლოდან მოსული ხმები გაგიცნაურებს თავმოზღუდულ ჩემს განდრინებას, შენც დაინთქები აბსოლუტურ უსაზღვროებად. პოსტსკრიპტუმ. აი პირისპირ შევხვდით ერთმანეთს, შემომაფხრიტვე, მიმომიფანტე ბნელი ფიქრები. უხთო იარებს დაჭრილ მხეცივით ფრთხილად მილოგავ. ეჭვებს მიფანტავ წველ ტუჩებზე ალმოდებული. დამავიწყდა. გადააღვავ. გადააღვავთ არა. ეგ.